ყველა ერთად მივაღწევთ გამარჯვებას. სიმართლე გითხრათ, არ ველოდებოდი ამდენი ადამიანის შეკრებასაც კი, იმიტომ რომ პარტიის გენერალური მდივნის რანგში ადამიანებს, ანუ წამებლებს, ზონდერებს და ასე შემდეგ, ისევ ჩავთავთ. ისი დანაშაულია ჩადენილი, როცა 4 ბრალი აქვს წაყენებული თვითონ სააკაშვილს. ხო ხედავთ, რას ამბობენ ზოგ-ზოგი ერთები, ჩემი კოლეგები, ასე ვთქვათ, რომ თურმე ყოველივე ქართული, თუ იტყვის პოლიტიკოსი, რომ ის არის ქართული ძალა, ყოფილა რუსული და ყოფილა ანტიდასავლური. ხო, რა თქმა უნდა, ქართული არის ქართული. და როცა ჩვენ ვამბობთ, რომ ქართული პოლიტიკური ძალა გამოვიდა არენაზე ჩვენი სახით, ჩვენ გულისხმობთ ამაში იმას, რომ საქართველოს ინტერესი უნდა იყოს დაცული ყველგან, სადაც ჩვენ ვიქნებით, ვაშინგტონშიც, ბრიუსელშიც, სტამბოლშიც, თეირანშიც, თელავივშიც და გნებავთ მოსკოვშიც, და არა ისე, რომ პოლიტიკოსები, ქართველი პოლიტიკოსები მიდიან და ვაშინგტონში ვაშინგტონის ინტერესებს იცავენ და საქართველოში ბრუნდებიან და საქართველოშიც ვაშინგტონის ინტერესებს იცავენ. ქვეყანაში შეიცვალა პოლიტიკური რეალობა. ჩვენ დავეხმარეთ ქართულ ოცნებასაც, იმიტომ რომ იყო ორი ფაქტორი, ბიძინა ივანიშვილის ფაქტორი. ჩვენ ამას არ უარყოფთ, სხვებივით, და არ ვამბობთ, რომ არაფერი არ გაუკეთებია. დიახ, გააკეთა, მან გაწია ეს ჭაპანი და ჩვენ ერთმანეთს დავეხმარეთ, ღმერთი დაგვეხმარა ყველას ერთად და მოხდა ქვეყანაში იმ პოლიტიკური რეჟიმის შეცვლა, რა რეჟიმსაც მთელი 10 წლის განმავლობაში ხელში ჰქონდა ჩაგდებული ჩვენი ქვეყანა. მე ვერ წარმოვიდგენდი, აი გულახდილად გეტყვით, რომ ოდესზე კიდე მომიწევდა მიტინგზე დგომა და ვერ წარმოვიდგენდი, რომ მე კიდე ვიქნებოდი ოპოზიციაში. მაგრამ მოხდა ასე, რომ დღეს არა ვარ იქ, სადაც არის ქართული ოცნება, და არა ვარ მარტივი მიზეზის გამო. ძალიან ბევრი რამ არ მომწონს, რასაც აკეთებს ეს ხელისუფლება. არა ვარ მე მათი მტერი და პოლიტიკაში არავის მტერი არა ვარ. მე ვარ იმის მტერი, ვინც არის ჩემი სამშობლოს მტერი. მე ყველა მოქალაქეს და ყველა პარტიას ვერნარცვალი და ამოვდგედი გვერდში, მაგრამ საით მივდივარ, ვინ ხარ ხალხო, საით ვინ ხარ, ეს კიდევ ამერიკა და ევროპა ვერ გავიდე. გასაგებია, მადლობთ. ეხლა გარჩევთ პასუხს. ასევე არ მინდა მე და ჩვენ გუნდს არ გვინდა, რომ ვიყოთ რუსეთის ერთ-ერთი გუბერნია და ვიყოთ შეერთებული შტატების ერთ-ერთი შტატი. ჩვენ გვინდა, რომ ჩვენმა ქვეყანამ ააცხოს რუსეთს, ამერიკას, ევროპას შორის ისეთი ბრძნული, ისეთი გონივრული და ამისი დაკეთება არის ეროვნული წესიერი ხელისუფლების პირობებში შესაძლებელი. ჩვენ არც საგარეო პოლიტიკა გვექნება, ჩვენ არც საშინაო პოლიტიკა გვექნება და ჩვენ არც პოლიტიკა გვექნება. ასე მოყოლებული ზვიად გამსახურდიას პერიოდიდან ის დამნაშავე რეჟიმები თუ არ დაისაჯა და თუ სისრულეში არ იქნა ეს მოყვანილი, ეს ყველაფერი ამაო წლის ნახვაა, ჩემო ბატონო. მე ძალიან გთხოვთ, ეს ამ ადამიანების ხმა, თითოეული ჩვენთაგანის ხმა, მიიტანოთ იქ ზევით. საზოგადოებას ანახონ ის პირველი ნაბიჯი, რისთვისაც შედგა ქართული ოცნება. სამწუხაროდ ჩვენთვის ამ უბედური რაღაც გამოკვლევები, რა ქვია იმას, ენდია, აირაი და სასავლე რაღაცები, რომ ხდება აქ აფხაზეთის და საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის საკითხი უკვე დავიდა მე-12 პრიორიტეტულ ადგილზეა. სათქათ, ქართველმა ერმა დაივიწყა ხალხო აფხაზეთი. ჩვენ ჩავის გზაზე ვართ, ბატონო დავით, აი მე გთხოვთ ჩვენ და ყველას, ჩვენც მთავრობასაც ცოტა გავააქტიუროთ. ნუ თუ უფრო პრიორიტეტულია ამდენი არასამთავრობო ორგანიზაციები და ამდენი ლგბტ-ს რაღაცა დაცვა ამათი უფლებების,
უფრო მეტი არა გვაქვს ჩვენ ნომერ პირველი პრიორიტეტი აფხაზეთ დავიბრუნებთ მაშინ როცა ქართველი ერი იტყვის რომ ნომერ პირველი პრიორიტეტი არის აფხაზეთი სამაჩობლო საქართველოს ტერიტორიაზე ყველაზე არასერიოზული აზროვნება არის რომ ერთი მეუბნებიან რომ აი ჩვენ გინდა თუ არა უნდა ვიყოთ ყველაზე ერთგული ამერიკის მეგობარი და მაშინ ჩვენ გავიმარჯვებთ ეს სისულელია ისეთები როცა ვიღაცა გეუბნება რომ ჩვენ უნდა ვიყოთ ეხა უერთგულესი მეგობრები რუსეთის მაშინ გავიმარჯვებთ ჩვენ ესეც სისულელია ჩვენ უნდა ვიყოთ ერთგულები ჩვენი თავის რატომ არ ვლაპარაკობ ჩვენ რომ გვინდა ნეიტრალიტეტი ყველგან იმიტომ რომ ეს პოლიტიკურად არაა მომგებიანი ჩვენ თუ რუსებს ყოველ ვეთქვით რომ ჩვენ მზად ვართ ყველანაირ ნეიტრალიტეტზე ერთი საკითხი ერთი კარტი ვაჭრობის ამოვარდებ ჩვენ რომ რუსებს ვეუბნებით რომ ჩვენ ძალიან გვინდა ნატოში ისინი ნერვიულობენ და უნდა ინერვიულონ აი ესა ეს უნდა გაიგო ბოლოს უნდა გითხრას რომ სოხუმსაც დავაბრუნებ ცხინვალსაც და მამაში მინდა ესე ჩვეულებრივად ეს არის მუშა შეხვედრა სამუშაო შეხვედრა არის ჩვენ ყველა რაიონში ვაპირებთ დიდი შეხვედრების ორგანიზებას და წინამოსამზადებელი სამუშაოა ეს მინდა გავიცნო ადამიანები ბირთვის შევკრათ რაიონებში ასე რომ ეს არ არის ვთქვათ ის დიდი შეხვედრა რომლისთვისაც ჩვენ ვემზადებით დაახლოებით სექტემბრის თვიდან წინამოსამზადებელ სამუშაოებს ვეწევით ახლა ჩვენ ვაპირებთ შევარჩიოთ ისეთი ადამიანები ყველგან მთელ საქართველოში რომლებიც პირველ რიგში ხალხს უყვარს და რომლებსაც ხალხი პატივს წევს